სალამი მეგობრებო, ჩემმა ბოლო ვიდეომ ძალიან დიდი ყურადღება დაიმსახურა თქვენი მხრიდან, საერთოდ მაყურებლის მხრიდან. იყო ბევრი მოწონება, იყო ბევრი ნახვა და რაც მთავარია, იყო დიდი ინტერესი. კომენტარებში წამოვიდა ძალიან ბევრი შემხვედრის შეკითხვა, ნუ ახალ-ახალი კითხვებიც წამოვიდა, ახალ-ახალი თემებიც. ძალიან მინდოდა რომ ყველა მათგანზე გამეცა პასუხი, ვიფიქრე როგორ და მომივიდა ჩემი აზრით საკმაოდ საინტერესო იდეა. იცით რომ ჩემი ვიდეოების ერთ-ერთი ფორმატი არის მეტსაც გეტყვი, სადაც მხოლოდ თქვენს კითხვებზე პასუხების გაცემა არის მთელი ამ ფორმატის შინაარსი და გადავწყვიტე ვცადო მეტსაც გეტყვი ლაივში, ანუ პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ დამისვათ კითხვები, რომელზეც აუცილებლად გაგცემთ პასუხს. რა თქმა უნდა, იმ ძველ დასმულ კითხვებსაც გავივლით, პაუზებში მათზეც გაგცემთ ჩემ პასუხს ან ჩემ მოსაზრებას გეტყვით და ასევე ინტერაქცია შეიძლება იყოს პირდაპირ ეთერში, ანუ პირდაპირ მკითხოთ, დამისვათ ახალ-ახალი კითხვები, ასე ვთქვათ, მქონდეს გარკვეულწილად მსჯელობაც. რა თქმა უნდა, სტანდარტულ თემებზე, ძირითადად, რა თქმა უნდა, MMA-ზე, მით უმეტეს ამ ბოლო პერიოდი ძალიან დახოცნულია, დარწმუნებული ვარ, რომ რა თქმა უნდა, ილიას ირგვლივ იქნება ძირითადად კითხვები, თუმცა არ გზღუდავთ არანაირად, არ შევიზღუდოთ და ზოგადად MMA-ზე, ზოგადად სხვა სპორტის სახეობებზე და არა მარტო პირადად ჩემზეც, ისევე როგორც სტანდარტულად, როგორც არის მეტსაც გეტყვი ფორმატი, ოღონდ იქნება პირდაპირ ეთერში, მე მგონი შეიძლება უფრო საინტერესოც გამოვიდეს. დებიუტი ამის, მცდელობა ამის პირველი ექსპერიმენტული ლაივი გადავწყვიტე იყოს პარასკევს 19 ივნისს საღამოს 8 საათზე, ანუ 20 საათზე, სხვანაირად რო ვთქვათ, სადაც კიდევ ერთხელ გეტყვით, ვნახოთ, ვცადოთ და პირდაპირ ვიმსჯელოთ სხვადასხვა თემებზე, ნუ ძირითადად MMA-ზე რა თქმა უნდა თუმცა არა მარტო. მოკლედ გელოდებით პარასკევს 19 ივნისს 20 საათზე, საღამოს 8 საათზე. ვნახოთ თუ გაამართლა ამ ფორმატმა, შეიძლება სულაც მეტსაც გეტყვი ფორმატი მთლიანად გადავიყვანო სრულად live ვარიანტზე და ნუ სხვა ფორმატები დავტოვო ვიდეოზე. შეიძლება ავარჩიოთ კვირაში ერთი დღე, რაღაც კონკრეტული დრო და იმ დროს გქონდეს დაუშვათ მეტსაც გეტყვი live-ში. ვნახოთ რა გამოვა, მოკლედ გელოდებით პარასკევს 19 ივნისს 20 საათზე ჩემს YouTube არხზე იქნება მეტსაც გეტყვი live-ში. აბა დროებით.